ხალში ბადე გადავაგდე მასა მოხყვა მაკრატელი. აცხადებს ავთო ცქვიტინიძე. დეიდა, ბიძა, ბიცოლა, მამიდა, ქვისლის ბიჭი, მაზლი, იუწყებია რომ შეეძინათ დიშვილი, ძმიშვილი, ბიძაშვილი. რა ვისე დაბნეულები არიან სიხარულისგან, რომ არ იციან მოკლედ რა ქნან. კონდოლიზა რაისმა იხვისტოლმა შეჭამა. თამუნა ლეკვეიშვილს უბანში ბიჭებმა პლანი მოაწევინეს. დაბოლილი ვარ. ამ და სხვა თემებით ეთერშია კომედი შოუ საინფორმაციო გამოშვება. გამარჯობა. თბილისში ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა ნატოს გენერალური მდივანი იაბდე ჰოფსხეფერი, რომელმაც საქართველოს პრეზიდენტთან ერთად ბრიფინგი გამართა. ჩვენ უკვე მზად ვართ ნატოს კარზე მიუკაკუნოთ, აცხადებს სააკაშვილი. ვიძინებთ ახლა ჩვენ, აცხადებს იაბდე ჰოფსხეფერი. ქართველმა ელექტრიკოსებმა გამოიგონეს სენსაციური სიგნალიზაცია, რომელიც თავის ავტომობილზე უკვე დაამონტაჟა შალვან ათელაშვილმა. შეხებისთანავე სიგნალიზაცია კივის, იგინება და სტრასბურგში ჩივის. საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლის კიდევ ერთი მსურველი გამოჩნდა, რომელიც აპირებს ჩვენს ქვეყანაში მონარქისტული წყობილების აღდგენას. სინსილაკიდან პირდაპირ ეთერში გვერთვება ჩვენი კორესპონდენტი გოჩა თანდარაშვილი. გოჩა, გისმენთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ? დიახ, ვათე, მე ვიცი რომ ეხა პირდაპირ ერთებში ვარ და გავესაუბრები ბატონ ნიკოლოს. გამარჯობა ბატონ ნიკოლოს. მეფე, ამხანაგო მეფე. ამხანაგო მეფე, გამარჯობა. პირველ რიგში რას აპირებთ გამეფების შემთხვევაში? მე დაბრუნდები საქართველოში. დაბრუნდები, გავმეფდები და პირველ რიგში რასაც გავაკეთებ, საქართველოს გავაერთიანებ. დაუბრუნებ მის ძველ ტერიტორიებს და ძველ საზღვრებს, როგორც იყო ოდესღაც. ხაშჩურიდან იგო ერთამდე. დიახ, საუკაცრავად, ხაშურიდან იგოეთამდე თუ ნიკოფსიიდან დარუბანდამდე? ეს ნიკოფსიიდან დარუბანდამდე სიგძეში, მეგეუნებით სიგანეში. სიგანეში გავაერთე. კარგით, კიდევ აი თქვენი უპირველესი მიზნები რა არის, თუ შეიძლება რომ გითხრას? საქართველოში ჯარს სჭირდება რეფორმა. მე გადავხედე ახლა ტელევიზორში უყურე ჯარს, ვითომ რაღაცები ვითარდება, მაგრამ კატასტროფის წინაშე ვდგევართ. ქართულ ჯარში საერთოდ არ არიან მეისრეები. არ არიან. არ არიან. არ არიან. მე შემოვიდან ქართულ ჯარში, დავაბრუნებ მეისრეთა ბატალიონებს, მეომრებს, მეისრეები ექნებათ ისრიან. გასაგებია, მეც მაქვს თქვენთან ერთი შეკითხვა. ხომ არ გეშინიათ მოწინააღმდეგეების? აი ისტორიაში მეფეების თუნდაც მოწამვლის არაერთი შემთხვევა არსებობს. ხომ არ გეშინიათ? გავიგე, გავიგე. მიცით რა, მე ყველაფრისთვის მზადა ვარ. მე მეფე ვარ. მეფე ვარ, ვიქნები მეფე, მალე მოვალ მანდ და ნახავთ რას ვიზამ. და ესე იგი, მე ბავშვობიდან მავარჯიშებდნენ ამისთვის, რომ არ მოვწამლულიყავი და არავის არ მოვეწამლე. პატარაობიდან მე გეტყვით, ესე იგი, ყოველ დღე ჯერ მაჭამეს ერთი ცალი ბრინჯი. მე ყოველ დღე მაჭამდნენ თითო-თითო ბრინჯს, ესე თითო ერთი ბრინჯი, ერთი ბრინჯი, ორი ბრინჯი, სამი ბრინჯი დღეში ჭამდი ყოველ დღე. მე ვამატებდი, მაგრამ ეხლა ხომ ტერმა ერთი ქვაბი ბრინჯის ხაში რომ მაჭამოს, მაინც არ მომწამლავს. უკვე მზადა ვარ მე ამისთვის. ჩემი ორგანიზმი გამომუშავებელია, ბრინჯი აღარ მომწამლავს. გასაგებია და აი ამდენი ხნის მანძილზე სადიყავით რომ არ ჩანდით ქვეყანაში? მე მომიწია ჩემი ქვეყნის დატოვება, მაიძულეს, გადავხვეწილიყავი სხვა ქვეყანაში. ეს მოხდა გენაცვალეს შვანგირაძის დროს. შვანგირაძის დროს მე მომიწია ჩემი ქვეყნის დატოვება. შვანგირაძე, ეს შევარდნაძე თუ? არა კაცო, შვანგირაძე, შვანგირაძე იყო შევარდნაძემდე. თუ შევარდნაძის აქეთ, არა აქეთ ეს არის. შვანგირაძე კაცო, შევარდნაძის იყო, შევარდნაძის დროს იყო სოფლის ცხოვრების მთავარი რედაქტორი შვანგირაძე და მაგდროს გავიხიცი მე. გასაგებია. კი, შვანგირაძე მთავარი რედაქტორი, მაგდროს გავიხეცი მე. გასაგებია. მე მინდა კითხოთ აი ხა თქვენი მთავრობა რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, რითი აჯობებს დღევანდელ მთავრობას? რითი? ჩე, მე გეუბნებით, პირდებით რომ მე ხა ქართველ ხალხს ვაჩვენებ იმას, რაც ამ მთავრობამ ვერ აჩვენა, ვერ გაუკეთა. მე ქართველ ხალხს ვაჩვენებ სეირს. სეირს ვაჩვენებ მე რომ ჩამოვა.
გასაგებია, მაგრამ აი რა რას ქვია სეირს როგორ სეირს? სერიალს. სერიალს ვაჩვენებ, ქართველ ხალხს ვაჩვენებ სერიალს, გაქცევის მესამე სეზონს. ყველას რას ძალიან უნდა და ვერ უყურებენ, მე ვაჩვენებ, მე გავაკეთებ იმას, რაც ვერავინ ვერ გესარ გამიტყდეს. კარგი, და კიდევ რას აპირებთ? კიდევ მე საქართველოს მოვაცილებ ყველანაირ სირცხვილს, რაც მას აქვს. მე ავიღებ საქართველოსში ყველაფერს უსახურს, რაც კი ჩვენს ქვეყანას არ ცხვენს. მე ავიღებ იმ ფანტანს გმირთა მოედანზე, რო დგას ქარი, რო დაუბერავს და ასწველებს იქ ცხოველებს ზოოპარკში. ასწველებს? დიახ. ავიღებ სამარცხვინო შენობას, პარლამენტის შენობას, რომელიც არაფერ არ ვარგა. ავიღებ აუცილებლად, შევალ პარლამენტში და ავიღებ ამ შენობას. შემდეგ შევალ სასადილოში და ავიღებ ქრთამს. დიახ. ქრთამს ავიღებ სასადილოში, ავიღებ ქრთამს. ქათამს. თქვენ მე ქათამს. დიახ. ქათამს თუ ქათამს? შევალ სასადილოში და ავიღებ ქათამს, ციტიბურას, ლიმონად. დაღლილი ხო ვიქნები ამ რაღაცებს რა ვიღებ? აა, დაღლილი იქნები, გასაგები. დიახ, ამის შემდეგ მე საქართველოს დაუბრუნებ. დაუბრუნებ მის ძველ დიდებას, ძველ სახელს დაუბრუნებ და დაუბრუნებ იმ ვალს 80 ლარს, რაც მაქვს. იმიტომ რომ უკვე სიცხილიას ვეღარ უყურებ თვალებში. ჩემს ქვეყანას. ჩემს ქვეყანას თან თვითონაც არ მეუბნება, ხო იცით როგორი ესეთი? დავაბრუნებ აუცილებლად ამ ვალსაც, დავაბრუნებ ოღონდ ეტაპობრივად, 80 ლარად დავფარავ. გასაგებია. დიდი მადლობა ვათე, ეს იყო მოკლედ ჩვენი ინტერვიუ. დიდი მადლობა ერთერში სიმსილაკიდან საქართველოს მეფე და გოჩა თანდარაშვილი გვერთვებოდნენ გამოშვებას კულტურის სიახლეებით გამოგზავნეთ. მომღერალი შავი პრინცი კუზანოვის კლინიკაში შენიშნეს. ასე რომ მალე მოსალოდნელია ქართულ ესტრადას მოევლინოს ახალი ვარსკვლავი ფსევდონიმით მოკრი ასფალტისფერი პრინცესა. საგანგაშო ინფორმაცია. სერიალების ვარსკვლავს მარიო ჩიმაროს მაღალი სიცხე აქვს. ლილოს ბაზრობის მოვაჭრე ქალებმა უკვე მიიღეს უსწრაფესი ზომები და საყვარელ მსახიობს ამჯერად ზბრიანი ნასკები გაუგზავნეს. საქართველოში გრძელდება ახალგაზრდების გაწვევა სამხედრო სავალდებულო სამსახურში, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც ამას თავს არიდებენ, ანუ დეზერტირები. დღეს სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ ცნობილი ქართველი დეზერტირი ნიკა არაბიძე. მოგესალმები ნიკა, მადლობა რომ გამონახეთ რო ჩვენს გადაცემაში სტუმრობის და პირველივე შეკითხვა, რაც ყველაზე მეტად გვაინტერესებს. რატომ არ მიდიხარ ჯარში? რა მინდა ჯარში? ან ომში რა მინდა? ჯერ სროლავი ძიმნარი მტერს რო ვესროლო მოყარეს ხდება. ამაცინად კაცო, სანადიროდ ვიყავ წყერზე. აფრინა წყერი ვესროლე ჩამოვარდა სიმამრი, ჩემი. ხო. ხონებულისთვის 40 არ მქონდა გადახთილი, წავედით კურთხელზე სანადიროდ ვესროლი წაიქცა ცოლიძმა. ა რა გინდათ კაცო, ვესროლი მტერს ხვდება მოყარეს და მომეც თავთავადი აქვე დაგხოცავთ, რა გავში მიყავ. გასაგებია. გასაგებია, თქვენი არგუმენტი საკმაოდ მყარია, მაგრამ კომისარიატიდან არ გაწუხებენ, სახლში არ გაკითხავენ. კი, მაწუხებენ. მაწუხებენ და მაგას ზუსტად აღნიშნავ ეხა, რომ რაღაც ასმოდია კაცო, ამჩემ და ჩემი ძმა ჯარში. мама ჩემი ჯარშია. ბიზა ჩემი 41-ში როწები და კიდე ჯარშია. არ ჩამოსულა და ვიღაცა კაცო ხო უნდა იყოს სახში რომ დაიძახოს ვინმე მის გამწევი ხო უნდა? კარგი, ჩვენ მოვიპოვეთ ინფორმაცია რომ სკოლის შემდეგ თქვენ სწავლობდით სამხედრო სასწავლებელში. სასწავლებელში კი არა, 2 წელი სწავლობდი მე სამხედრო აკადემიაში. მითუმეტეს. ხო, სამხედრო აკადემიაში სწავლობდი, ყველაფერს ასწავლიან იქ ახლა ის შეტევა, ეს დაზვერვა, დესანტის გადასხმა, ესენ ისენი. მარა არ შედიოდა თავში. არ შედიო ერთი რაც ავითვისე და ვიცი გადასარევად არის პუნქტი ნომერი 10. უკან დახევა. უკან დახევა. ეს ვიტყოდე. კი, მაგრამ ბატონო ნიკა, აი ომი რომ დაიწყოს საქართველოსა და რომელიმე ქვეყანას შორის, რას იზამთ? კაცო, კიდე გეუბნებთ, რა მინდა ამ ომში? რა მინდა ომში? ახსნათ ლოგიკურად. კი ბატონო. ესე იგი, მოდის წერი. და გიტებს რა უნდა შენგან წერს? ესე იგი, ხო, უნდა წაგართოს მიწა. კი ბატონო. მიწა უნდა წაგართვა შენი მიწა. ესე იგი, მე შენ რა უნდა უქნა წერს? უნდა დახვდე. უნდა ესროლო მოკლა. რა თქმა უნდა. მე რომ მოკვდება ის კაცი ხო უნდა დააყარო მიწა? დიახ. ხო და ისე მივცეთ კაცო, ჩვენ უნდა დავაყაროთ, მაინც რაღაცა მოარხო ეს ხვისი ყარი. თვითონ დამარხუნდა იტიროთ. ხო შეიძლება. გასაგები, ანუ ომში არ წახვალ. ხო, არ წავალ. მე რა მინდა იცი? მე ახლა თვითონ არ მინდა ომში წასვლა თუ არა. შემიძლია გასწავლო ზევიდან. შევიდა გასავლ. წერ რომ მოდის? უნდა იყოს შე ჩასაფრებული, ასე ხარ ჩასაფრებული. შე
უნდა მოუშვა ახლოს. ახლოს უნდა თუ შეხედე რომ შენზე სუსტია, უნდა დაცხო. და თუ შენზე ძლიერია, მაშინ იხილე პუნქტი 10. ჩამოდის, ახლა ჩაჯები შენ. გასაგები. ანუ კატეგორიულად გავს გადაწყვეტილი ომში არ გაყვეთ ჩვენს თავს. რამიდა კაცო ომში, რამე ამას კი არა, აღმაშენებელს არ დაყვები, დიდგორზე უეჭველი რო იგებ და ვიცოს. ამას აყვები ახლა მე. კაცო, მაწყია რომ მოხდეს და ეს ძილი, მაგრამ თქვენ ხართ დეზერტირი და თავმათ აცხადებთ რომ დეზერტირი ხართ. ეს დაშჯადია და რომ დაგიჭირონ? ო, დაშჯაზე კი არიან მარჯვეთ. ვიცოს ხრე თქვა. დაშჯაზე კაცი იყო სტალინი. სტალინი იყო კაცი. მასე იყო ბაბუაჩევიც, არ წავიდა ჯარში. არ წავიდა ომში 851-ში რა დაიწყო, მივიდა იმასთან, რა ქვია, სტალინთან და იოსებ ვესარიონოვიჩო უთხრა მე ვარ მაგ ხალისი ახლა ომში წასვლისო. აჰა. ხო და შეგნებული კაცი იყო სტალინი. სტალინი. რაზია ლაპარაკი ტრიფონიჩო. აჰა. რაზია ლაპარაკი უთხრა და გოუშვა ციმბირში დასასვენებლად. ისე მოეწონა ბაბუაჩებს, იქაურა კი აღარ ჩამოსულა ხეთ. გასაგებია. სად არის მისი ძვალი ახლაცა? მე მაინც გეტყვით რომ არ გეთანხმებით, აი მე პირადად თუ გამიწევენ აუცილებლად წავიდოდი რეზერვისტებში. წახვიდოდი ესე იგი. რა თქმა უნდა. ხო და თუ წახვიდოდი, გერაცა, აგერ არის ჩემი საბუთები. აა გარეთ მისის კომისარი. ხო და ერთი უთხარი ნიკარაბიძე ვარ თქო, კი არ შეგეკითხავ, მე წერები წაგიყვა ზეგრები ჯარში. კარგი, ესე იგი მე მივიდივარ ჯარში. კი ბატონო. ახლანდის. კარგად ხარ. მსახურები საქართველოს. აი შეს პატრონს ვეძებს ამინა ჯარში. მე კი ძვირფას უკალბატონებოდა ბატონებო ერთი კვირით გეფშიდობებით მომავალ შეხვედრამდე.